მოგესალმებით, თითოეულ თქვენთან გასაღებინოს მადლობა იმის, რომ გამოწერეთ გაქ ჩემი არხი, იმის, რომ ალაიქებთ და აკომენტარებთ, ვინც არ მიცემთ გაგეცნობთ, მე ვარ კატო. გეტყვით, რომ პირად დიაგნოსტიკაზე უნდა მომწეროთ პირად შეტყობინებაში მითებულ ნომერზე, რომელსაც ვუთითებ ხოლმე, რაც შეეხება დღევანდელ გაშლას, გავაკეთეთ ესეთ გაშლა, ვინ არის ის, ვინც ფიქრობს თქვენზე. ნახოთ, ვინ ფიქრობს თქვენზე. და მოდით გავაკეთოთ ვარიანტები. ორი ვარიანტი მაინც გავაკეთოთ და იყოს ესე თეთრისპილო და ასეთი ლურჯი ბუ. ნახოთ, ვინ არის ის ადამიანი, ვინც ფიქრობს თქვენზე. და ალბათ რას ფიქრობს, ეგეც ნახოთ. ნახოთ, როგორ წავა სიტუაცია. აირჩიეთ პირველი ან მეორე ვარიანტი. და ნახოთ. ვინ ფიქრობს თქვენზე. იმედი აირჩიეთ, მე მეორე ვარიანტს გადავდებ. და პირველი ვარიანტი ვინც აირჩია, მგონი ჩანსილო. ნახოთ. ვინ არის ის, ვინც ფიქრობს თქვენზე. პირდაპირ იმპერატორი. ადამიანი, ვიღაცისთვის შესაძლებელია ეს იყოს დაოჯახებული მამაკაცი, ვიღაცისთვის შესაძლებელია ეს იყოს ყოფილი მეუღლე, ხო, ან თუნდაც მეუღლე, ხო, რა ვიცი, ესე ვთქვათ. ადამიანი, რომელსაც გააჩნია თავისი პრინციპები, თავისი სურვილები, ადამიანი, რომელსაც აქვს რაღაცა დოგმები, შეიძლება ცხოვრებისეულად რაღაცნაირად დალაგებული და დავარცხნილი თავისი შეხედულებები სხვადასხვა სიტუაციებთან მიმართებაში, ხო? საკმაოდ ისეთი პრინციპული და ვეტყოდი, რომ ცოტა ჯიუტი ადამიანიც კი არის, ხო? რაღაც ხანდახან არის შეიძლება ის მომენტიც, არც ცოტამღაც ესე მოდის ინფორმაცია, რომ ადამიანის სურო შეცდომას უშვებდეს და მაგაში თქვათ რაღაცა პერიოდის მერე დარწმუნდეს, რომ შეცდომით აკეთებს რაღაცას, მაინც ჯიუტად შეიძლება ბოლომდე მიყვეს იმ თავის შეცდომას, არ ვიცი. ძალიან ისეთი ადამიანია. ვინ არის? ხო, თქვენთვის ეს ადამიანი არის საკმაოდ კარმული ადამიანი, რომელთანაც შეიძლება ითქვას დასასრულებელი გაქვთ სიტუაციები, დასამთავრებელი გაქვთ მდგომარეობები. ბოლომდე არ არის რაღაცა მესამე მაღალიანი არქანი, ღმერთო, ეს არ ვიცი, ეს რაღაცა ესეთი არის სიტუაცია, როდესაც აი აქ თითქოს გაშვება არ არის ერთმანეთისგან, აქ თითქოს რაღაცნაირად არ, აქ თუ არის ის მომენტი, რომ ვინმე ყოფილი მეუღლის მდგომარეობა არის, მაშინ ვიტყოდი იმას, რომ აქ არის სიტუაცია, როდესაც გვინდა, არ გვინდა, ვერ უშვებთ, ხო? არის საერთო რაღაცა სიტუაციები, რომელიც გაშვებას ფიზიკურად ვერ მოვახერხებთ. ვინ არის ეს ადამიანი? მეოთხე მაღალი არკანი, იმპერატრიცა. ან ნახეთ, ეს არის კონკრეტული თქვენი, ესე ვთქვათ, მეუღლე, ყოფილი მეუღლე, ან აქ თუ ისეთი მომენტი არის, გეტყვით იმას, რომ აქ მე მგონი ვინ ფიქრობს თქვენზე, ეს არის თქვენი მეუღლე, თქვენი ყოფილი მეუღლე შეიძლება ითქვას, დაოჯახებული ადამიანი, რომელიც თანაც გაქვთ თქვენი კარმული გაკვეთილები, კარმული რაღაცა გასავლელი სიტუაცია, სადაც არ არის ჩახსნილი მდგომარეობა, სადაც თითქოს არ არის დასრულებული ის ურთიერთობა, რომელიც, წესიდარიგით უნდა ყოფილიყო დასრულებული, შეიძლება ითქვას, რაღაც მომენტში შეიძლება რა მომენტია ესეთ, აი თითქოს ადამიანებმა დაასრულეს ურთიერთობა, მაგრამ ცალ-ცალკე მაინც ვერ მოიაზრებენ საკუთარ თავებს, ხო? შეიძლება რაღაცა მომენტში ორივე ცალ-ცალკე ოჯახის მომენტიც იყოს, მაგრამ სადღაც მაინც იმპულსურად თუ რაღაცა ფიქრებში მაინც არის ის მდგომარეობა, როდესაც ერთმანეთზე ვფიქრობთ, ხო, ერთმანეთის მიმართ გვაქვს რაღაცა
შემორჩენილი მდგომარეობა, რომელიც, უბრალოდ არ ხვდებით, რომ არასწორი გადაწყვეტილება მივიღეთ, ხო? თქვათ, პირობითად არის ესეთი მომენტები, როდესაც გრძნობთ, რომ რაღაცას არასწორი გადაწყვეტილება მივიღეთ, როდესაც მაინც მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ აღარ გვექნის ერთმანეთთან ურთიერთობის მდგომარეობა, მაინც გვაქვს ეჭვიანობის მომენტები, ხო? მაინც რაღაცას ბოლომდე არ ვამჟღავნებთ, არ ვთმობთ, ხო? რაღაცა ეს მომენტები არის, აი აქ. აი ესეთი ადამიანი ფიქრობს თქვენზე, პირველი ვარიანტი, ავიცი. როგორც ჩანს, არასწორი, ნახეთ, რაღაცა მოხდა თქვენს შორის ცოტა ესეთი გაურკვევლობა, შეიძლება ითქვა, შეიძლება რაღაცა იმპულსური მომენტები მოხდა და შესაბამისად რაღაცა სიტუაციის მერე მივხვდით, რომ ეს იყო თქვენი ურთიერთობა იყო ერთადერთი შანსი, ყოფილიყავით ბედნიერები ერთმანეთთან, რაღაცა თითქოს ის მომენტია, როდესაც კი, ერთად აღარ ვართ, კი, რაღაც დავშორდით, მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, რომ იქ შეიძლებოდა რაღაც საერთო ენა გამოგვენახა და ბედნიერები ყოფილიყავით. რაღაც ეს მომენტი მოდის აქ. აი ესეთი ადამიანი ფიქრობს თქვენზე, ვიცი, ვინ ამოიცანით, თქვენი პარტნიორი, თქვენი ურთიერთობა. ნახოთ, მეორე ვარიანტი ვინც ერჩია, ვინ არის ის ადამიანი, ვინც ფიქრობს თქვენზე. საინტერესოა. მეორე ვარიანტი, ვინ არის ის, ვინც ფიქრობს თქვენზე. ვინ არის ის? ეს არის ადამიანი, რომელიც ახლა თქვენთან არ არის, რომელთანაც დასრულებული გაქვთ ურთიერთობა, რომელმაც სხვა არჩევანი გააკეთა, რომელმაც სხვა მიმართულებით მიიღო გადაწყვეტილება და წავიდა, რომელთანაც კიდევ ერთხელ ვთქვი, დასრულებული ურთიერთობა არის. შესაძლებელი რაღაც მომენტში პაუზის მდგომარეობაც იყოს და ეს არ იყოს რაღაცა კონკრეტულად ესეთი ბოლომდე დასრულებული ურთიერთობა, ხო, როდესაც ადამიანი გადის პაუზაზე, რაღაცა ახალი ეტაპების გამოკვლევაზე თავის ცხოვრების, მაგრამ მე ესე ვიტყოდი, რომ ეს არის ადამიანი, რომელიც ესე იგი, არ ვიცი, ეს სიტუაციები ცოტა ისეთი მომენტია ხომ. კარგით, ეს არის ადამიანი, რომელთანაც, მოდით ესე ვთქვათ, პირდაპირ მნიშვნელობით იყო სამკუთხედის სიტუაცია. როდესაც ურთიერთობა, არჩევნის წინაშე დავაყენეთ, სხვა გზა არ იყო, დავაპაუზეთ და ეხლა რაღაცნაირად ვართ რაღაც მომენტში შეიძლება ითქვას, რომ მოლოდინის რეჟიმიც არის ჩართული აქ, რა გადაწყვეტილებას მიიღებს ადამიანი და საით წაიყვანს ურთიერთობას, ხომ? ეს არის კონკრეტულად შეიძლება ითქვას დაოჯახებული პარტნიორი, რომლის გადაწყვეტილებას, რომლის გაანალიზებასაც ელოდება მსმენელი. ეს არა აქვს მნიშვნელობა, შესაძლებელია ქალბატონიც იყოს დაოჯახებული და მამაკაცი ელოდებოდეს, ხო, მის გადაწყვეტილებას რას აპირებს საბოლოო ჯამში, ანუ ყველა ესე ვთქვათ, უნდა შეატრიალოთ სიტუაცია. აქ მე ესე ვხედავ, რომ თქვენ გქონდათ ძალიან ისეთი დიდი მოლოდინები, დიდი იმედები, დიდი სურვილები ერთად თანაცხოვრების, ერთად ყოფნის, უბრალოდ გადაწყვეტილება საბოლოო ჯამში რატომღაც ვერ დაალაგდა ისე, როგორც უნდა დაალაგებულიყო, ხო? ვერ მიიღო ადამიანმა გადაწყვეტილება, ვერ დაასრულა ის სამკუთხედის სიტუაცია, ვერ გააკეთა არჩევანი და ახლა ამიტომ რაღაცნაირად ცდილობს, რომ ეს არჩევანის მდგომარეობა საბოლოო ჯამში როგორმე დაალაგოს და როგორმე მიიღოს გადაწყვეტილება, ხო, საით წავიდეს, ხო, რა გააკეთოს და რა მხრივ მიიღოს თავისი საბოლოო გეზი, ესე ვთქვათ. აქ არის ადამიანი, რომელიც, ხო გეუბნებით, ამ წუთას თქვენს გვერდით არ არის, პაუზაზეა, რაღაცა გასულია სიტუაციიდან, რომელიც ფიქრობს იმისთვის, რომ საბოლოო ჯამში როგორ დაალაგოს და როგორ მიიღოს გადაწყვეტილება, როგორ მოაგვაროს ის მომენტი, რომ
ორ ადამიანს შორის სწორი არჩევანი გააკეთოს, რომ არ ეტკინოს არც ერთ მხარეს და ალბათ ყველაზე მეტად მაინც უფრო საკუთარ თავს არ დაუშაოს ამითი რამე, ხო? აი რაღაც ეს მომენტი მოდის აქ. ესეთი ადამიანი ფიქრობს თქვენზე. იმედია სწორ გადაწყვეტილებას მიიღებს ეს ადამიანი, იმიტომ რომ აქ აშკარად რაღაცა მომენტში მე ესე ვიტყოდი, რომ თქვენთან უნდა ყოფნა ამ ადამიანს. არ არის ისე, რომ არ უნდოდეს, მაგრამ რაღაცა უშლის ხელს. თან ძალიან ისე მძიმედ უშლის ხელს. და ფიქრობ, რომ ცოტა რთულია ამ ადამიანისთვის გადაწყვეტილების მიღება, ანუ მოგიწევთ კარგახანი ლოდინი, ესე ვიტყოდი ამ ურთიერთობის და სანამ ეს ურთიერთობა დაალაგდება, სანამ ადამიანი მიიღებს საბოლოო გადაწყვეტილებას. აქ მეორე ვარიანტი თუ პაუზაზე ხართ და ელოდებით, ხო, აგვისტომდე შეიძლება ადამიანმა ვერც კი მიიღოს გადაწყვეტილება ვერანაირი. ესე რომ მოგიწიოთ აგვისტომდე ლოდინი ამ ადამიანის საბოლოო გადაწყვეტილებამდე. მოკლედ ესეთ გამოვიდა. მე ვფიქრობ თქვენზე. როგორი ადამიანი, მე რა თქმა უნდა ბედნიერ ურთიერთობებს გისურვებთ, წარმატებას ითხოვ თქვენთაგანს და შორიდან არ ეფიქროს არავისზე, პირიქით ახლოს ერთმანეთის გახარებას და ბედნიერებაზე ყოველთვის მსგავსი სიტუაციების მომხრე ვარ მე პირადად. დროებით გემშვიდობებით.